იმყოფე 20 ინჩი. ეს დიდი სავაჭრო გასართობი და დასასვენებელი ადგილია თბილისში. ამჯერად ბავშვთა გასართობ ცენტრში ვიმყოფებდი 20 ინჩი. ძალიან დიდი მხიარულებაა. ხედავთ, პატარები ბედნიერები არიან. მართალია ავარიები ხშირია. ერთობიან ჩვენი პატარები და არიან ბედნიერები. Most extreme. Uamravi gasartopia. Tu ginda bavshi bednieri iqo, sautsilebnat unda moiqvano is poinchi. Bavshebi tsiloben moipon sachukrebi. Ai ese uamazi atraktsionebia. ჭიღანება პატარა სკილო. აი ეგ რეჟისორი. შობლები შილეს ბალეში ყობენ. წვერვალების დაპყრობისთვის. Thank you.